შემდეგ ის სტუმარი არის უმრავლესობის წევრი, ქალბატონი თინა ხიდაშელი. ქალბატონი თინა, მოგესალმებით საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენი კანდიდატურაც დასახელდა დღეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატად. გაჟღერდა თქვენი გვარსახელი დღეს და თქვენ თქვით რომ ხართ აქტიური პოლიტიკაში და შეგიძლიათ ბევრი საქმე აკეთოთ აქტიურ პოლიტიკაში. ეს არის მთავარი არგუმენტი იმისა რომ უარს იძახეთ შემოთავაზებაზე, თუ მიზეზი მაინც არის ის რომ პარლამენტის თავმჯდომარე არის თქვენი ოჯახის წევრი? გამარჯობა ნინო, დიდი მადლობა პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ყოველთვის არგუმენტი და мотиваცია და მიზეზი მე მგონია რომ სრულყოფილი, სრულფასოვანი ზრდასრული ადამიანისთვის მისი არგუმენტებია, მისი мотиваცია და მისი მიზეზებია. ამიტომ ჩემი არჩევანი არის ის, რასაც მე დღეს ვაკეთებ. არავის ჩემთვის არ დაუძალებია პოლიტიკოსობა და არავის არ დაუვალებია რომ პარლამენტის წევრი უნდა ყოფილიყავი, ისევე როგორც ის მეკეთებინა, რასაც მანამდე ვაკეთებდი. ამიტომ დიახ, პირველი და მთავარი მიზეზი ის არის, რომ მე ვფიქრობ, რომ იმ ასაკში, რომელშიც მე ვარ, იმ ტიპის ქვეყანაში, რომელშიც ცხოვრობთ და იმ საქმიანობისთვის, რასაც ვაკეთებ, ჩემი როლი, ჩემი პროდუქტიულობა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის იქ, სადაც ვარ. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვხედავ საკუთარ თავს. რაც შეეხება იმას, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ჩემი მეუღლეა, კი ამაზე მე დღეს მიხუმრე კიდევაც, რომ უფროს შვილს პოლიტიკა არ აინტერესებს და უმცროსი შვილი ძალიან დაინტერესებულია, იქნებ პრეზიდენტად აგვერჩია თქო და ერთი ოჯახი ვიქნებოდით მე ხელისუფლების სამივე შტო, ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ ბუნებრივია რომ ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, არასწორია, ბუნებრივია რომ საერთოდ ამ თემაზე საუბარიც კი იყოს, როდესაც ერთი სახელმწიფო შტოს ხელმძღვანელი არის ჩემი მეუღლე. ქალბატონია, სანამ სხვა მნიშვნელოვან თემებზე გადავალთ, ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. მოიც სანამ გადავალთ სხვა მნიშვნელოვან თემებზე, მოდით ამოვწუროთ ეს საკითხი. დასახელებულ კანდიდატებს შორის ვინ მოიპოვებს თინა ხიდაშელის მხარდაჭერას, საინტერესო შეცი ეთერში საუბრობდა ანადოლიძე. მისაღებია მისი კანდიდატურა თქვენთვის? მე ამ თემაზე რა თქმა უნდა არანაირ კომენტარს არ გავაკეთებ, ვის მივცემ მე ხმას შეიძლება ერთ-ერთი ყველა კანდიდატი არ ვიცი, დავიწყოთ აქედან, ვინც წარგენილია თქვენ სიუჟეტში ითქვა რომ კიდევ 6 კანდიდატია და ვერ მოვთვალე, ანუ უბრალოდ არ მაქვს ინფორმაცია ყოველს შესახებ, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ადრეული ეტაპია ჯერ და ნახოთ პრეზიდენტის არჩევანი როგორი იქნება. და უკვე იქიდან გამომდინარე შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. ანას რაც შეეხება, მე შემიძლია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით და სიამაყით, რომ ის ჩემი და იმედი მაქვს, რომ ჩემ მეგობრებს არ ეწყინებათ, ყველა დროის ყველაზე უფრო გამორჩეული თავმჯდომარეა ჩემთვის, ჩემი გადასახედიდან, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის და ამიტომ რა თქმა უნდა მას ჩემი სრული პატივისცემა და უზარმაზარი სიყვარული აქვს და კიდევ ერთხელ ამბობ, როგორც პროფესიონალი იურისტი და როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ის იყო ერთ-ერთი საუკეთესო ჩემი აზრით. ქავტან თინა კოტეკუბლაშვილი ამბობს, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე უნდა იყოს აპოლიტიკური პირი. თქვენი შეფასება როგორია ამასთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ხშირად საუბრობენ საზოგადოებაში კოტეკუბლაშვილის და ნაციონალური მოძრაობის კავშირებზე და გარკვეულ გავლენებზე. ამას ახლა დღეს მნიშვნელობა აღარ აქვს, დღეიდან თუ ხვალიდან ის აღარ არის უკვე სასამართლოს თავმჯდომარე. გასაგებია, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე აპოლიტიკური უნდა იყოს, არ უნდა ქონდეს გარკვეული პოლიტიკური კუთვნილება? კი ბატონო, მოგახსენებთ. თავისთავად ეს არ არის ჩემთვის კრიტერიუმი, ყოფილა თუ არა ოდესმე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე და ასარჩევი კაცი ან ქალი, რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი. ეს არ მგონია იყოს სწორი. საერთოდ პარტიის წევრობა ძალიან პირობითი ცნება, იმიტომ რომ შეიძლება პარტიის წევრი არ იყოს და პოლიტიკური სიმპათიები ქონდეს იმ ხარისხის, რომ ბევრი პარტიის წევრზე უფრო მეტად იყოს პოლიტიკურად ამა თუ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციასთან დაკავშირებული, ხო? ამიტომ ეს ვერ იქნება კრიტერიუმი. კრიტერიუმი სრულიად სხვა უნდა იყოს ჩემის აზრით, ის რაც სამწუხაროდ კოტეკუბლაშვილს არ ქონდა. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც აქვს ტკიცენება და არასოდეს არავის და არამხოლოდ პოლიტიკური პარტიის, ეს რაღაცა ხა ესეთი თემა, რომ თითქოს მარტო პოლიტიკური პარტიების თემა იყო, მაგრამ საერთოდ მოსამართლეები და სასამართლოს ხელმძღვანელები მხოლოდ პოლიტიკური პარტიების ზეწოლის და გავლენებისგან არ უნდა იყვნენ თავისუფალი, ყველანაირი გავლენებისგან უნდა იყვნენ თავისუფალი, ყარად უნდა იდგეს ორ ფეხზე, არავიზე არ უნდა იყოს დამოკიდებული და უნდა შეეძლოს. კარგი, ქავტონ თინა, დიდი მადლობა. დროში ვარ, სამწუხაროდ შეზღუდულები და მინდა ბევრი შეკითხვა დაგისვათ სხვადასხვა თემებზეც გადავიდეთ. თქვენი ოპონენტები პრემიერს აკრიტიკებენ, ქავტონ თინა, იმ ანონსთან დაკავშირებით, რომელიც სამართლიანობის აღდგენას უკავშირდება. მან განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა, რომ თებერვლის თვე იქნება სწორედ აი ამ სამართლიანობის აღდგენის პროცესის ძალიან მნიშვნელოვანი გაგრძელება და დასრულდება ეს პროცესი სწორედ თებერვალში. რეალურად როდის დასრულდება სამართლიანობის აღდგენაზე
საუბარი მთავრობის მხრიდან, როდესაც ჟვანია საქმე დასრულდება, პრესიდენტის საქმე იქნება გამოძებული, რაფალიანცის საქმე, თუ ამაში ჩვენ უნდა გულისხმობდეთ დაჭერების გარკვეულ რაბიც ახალ ტალღას? Არა, ჯერსერთი არავის არ უთქვამს, რომ თებერვალში დასრულდება ეს სამართლიანობის აღდგენის პროცესი, ეს არ უთქვამს პრემიერს, ყოველ შემთხვევაში მისი განცხადება არის. აქტიური თვე იქნება ყველაზე აქტიური თვე სამართლიანობის აღდგენის თებერვალი, დიახ. ეთანხმებით, ეს სწორია, მაგრამ ის რომ დასრულდება, ეს არასერიოზული იქნება უბრალოდ, რომ ვთქვათ, რომ ეხა 15 დღეში ყველაფერი დამთავრდება, ხო? კი, ეს იყო ნათქვამი, ჩემის აზრით საზოგადოების სრულიად ნათელია ცალსახა და ხელისგულზე დევს, რომ ეს პროცესი აქტიურ ფაზაში არის შესული. მოთხოვნები, რომელსაც მოსახლეობა აყენებს, უყენებს დღევანდელ ხელისუფლებას და მოთხოვნები, რომელსაც თუ პრეტენზიები, რომელსაც ჩვენ უყენებდით წინა ხელისუფლებას, რაღაცნაირად 2015 წლის დასაწყისიდან მოდის მათ რეალიზება დაიწყო. რაც შეეხება იმას, თუ რა განცხადება კონკრეტულად რას ეხებოდა ეს განცხადება, ვთქვათ, რომელიმე საქმეზე საქმის დამთავრებას მხოლოდ, ან ვინმეს დაჭერას მხოლოდ, თუ კიდევ სხვა რაღაცას, მე მგონია ამაზე სრულიად ნათლად იყო ნათქვამი, რომ საქმეების გამოძიებას ჰქონდა თავისი ლოგიკური ფაზა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაწელილი იყო ეს ფაზა. მე ვფიქრობ, რომ ხელოვნურად ხელს უშლიდნენ ადამიანები ამაზე. ბერჯერ ლაპარაკია თქვენი ტელევიზიის ეთერში ყველაზე მეტი ნინო ჟიჟლაშვილთან ერთხელ სტუმრად ვიყავი და პრაქტიკულად ყველაფერი ვისაუბრე მაშინ, რასაც ვფიქრობდი იმ მომენტისთვის პროკურატურის მოქმედებაზე. ამიტომ ამ მხრივ მე ერთი წლის წინ მაქვს ჯერ კიდევ ეს ყველაფერი ნათქვამი. მე ვფიქრობ, რომ ხელოვნურად იყო გაწერილი, მაგრამ ასე იყო თუ ისე იყო, დღეს სრულიად ნათელია და ცალსახაა, რომ გამოძიება ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული. საქმეები, რომელიც პრაქტიკულად ყველამ ვიცოდა და დასრულებული იყო და რატომღაც ეს არ ხდებოდა. ხაბდოთ, წინა ამის მიზეზი ის რომ არ არის, რომ წინამთავრობის უკაცრავად წინამთავრობის წარმომადგენლები იყვნენ სისტემაში, დღემდე რჩებოდნენ სისტემაში. კი, მათ შორის ესეც არის. მე ადრეც ვთქვი და ეხაც გავიმეორებ, სულ ერთი ფრაზით ვიტყვი და მე მგონი ყველაფერი ნათელია ამითი. როდესაც თქვენ შეგაქვთ საჩივარი ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ პროკურატურაში იმ მოტივით, რომ ამადან წელს ამადან საქმეზე პროკურორები არ ღობდნენ ჩემს უფლებებს, საქმეს მიყალბებდნენ ასე შემდეგ და ამიტომ ვითხო საქმის ხელახალ გამოძიებას და პასუხი მოგდის იმავე პროკურორისგან, რომელთანაც ეს პრეტენზია გაქვს, რომ ის გიყალბებდა საქმეს. მე მგონი ამითი ყველაფერი ნათელია, ხომ, რომ ამ პროცესში დაყოვნება თუ შეყოვნება თუ ხელოვნური გაჭიანურება აუცილებლად მოხდებოდა და ამისი მოწმეები ვიყავით ყველანი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ და მადლობა მინდა უთხრა დღევანდელ ხელმძღვანელობას, პროკურატურის, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმის გამო, რომ ბოლო შეკითხვა მინდა სწორედ ამ წეანდებას დავასრულებ. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ამ საქმეების მკვლობების გამოძიებაზე საუბარი, იმიტომ რომ პრემიერმა ის ისქო, რომ მათ შორის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წართმეულ ქონებაზე დაჭაღებული ბიზნესმენების საქმეები საკმაოდ წინ წასულია და წარმატებულ ფაზაშია, ასე ვთქვათ, შესული. გასაგებია, თუმცა ათასობით საქმე მაინც გამოუძიებელია, მაგალითად ბიზნესმენების და დევს თაროებზე, ამაზე ხშირად არის საუბარი. ჩვენ არ ვიცით, რომ ყველა ეს საქმე გამოუძიებელია, ნინო, ნუ იტყვით ესე ხელაღებით, იმიტომ რომ ის რომ საზოგადოებისთვის არ იყო ნათქვამი, რომ გამოვიძიეთო, არ ნიშნავს, რომ გამოუძიებელი იყო და ეს ზურავაზაგაშვილის საქმის დასრულება მოგვაჩვენა. კარგი, დიდი მადლობა. ესე ნუ ვიტყვით ცალსახად ამას. კარგი, დიდი მადლობა. ბოლო შეკითხვა მითხრა და გისვათა უკვე ჩვენ შემდგომ სტუმართან გადავიდა. ქაბდონ თინა, ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესი არის მათ წინააღმდეგ მიმართული ქმედება, კამპანია, რომ აქ არის პოლიტიკური კონტექსტი და ეს არ არის მართლა სამართლიანობის აღდგენა და სამართლებრივად გამოძიება საქმეებით. ასევე ოპოზიცია საუბრობს, რომ არის პოლიტიკური შურისძიების ნიშნები და პროკურატურა რეალურად არის უსუსური და უნიათო, ესეთი ეპითეტებიც იყო, ასე ვთქვათ, მათი განცხადებებში. თუ შეიძლება გვითხარით, აი თქვენ რაღაც ეს მოკლედ იმატონ პირველ რიგში, ხა გუშინ მთავარი პროკურორი ჩემი კურსელი იყო, სხვათა შორის მამუკა, ამბობდა, რომ ის პოლიტიკური ანგარიშტორების ხორბლია. მე რამდენადაც ვიცი, პროკურორები არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრები არ არიან და თავისი არსით და თავისი პრინციპულად შეუძლებელია, რომ ის ხდებოდეს პოლიტიკური ანგარიშტორების მსხვერპლი, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც სრულიად გაცნობიერებული აქვს და ეხლა უკვე საჯაროდ და ღიათაც ამბობს, რომ ის პოლიტიკური პარტიის შეკვეთებს ასრულებდა და მათ დაქვემდებარებაში იყო. ამაში ეჭვი არც არავის გვეპარებოდა, მაგრამ დღეს ამაზე ის უკვე თავად ლაპარაკობდა უფრო სწორედ გუშინ, ერთგვარად ამ თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით აღიარებითი ჩვენება მისცა. მეორე, როდესაც შურისძიებაზე ლაპარაკი, ეს საკითხი სუმაწუხებს ხოლმე, რომ თუ არაფერი დაუშავებია ამ ხალხს, ეს შურისძიების განცდა საიდან გაჩნდა, სულ ეს მაინტერესებს, რაზე უნდა იძიოს ვინმე მშური ადამიანებზე, რომლებიც ანგელოზები იყვნენ და დანაშაულებს კი არა, შეცდომებსაც არ უშვებდნენ თურმე იმ წლების განმავლობაში, ხო? თავისთავად ეს ფრაზა უკიდურესად აბსურდულად მეჩვენება, მაგრამ ნუ იმეორებენ ჩვენი ოპონენტები და წარემარა ამას აცხადებენ. და მესამე, არავითარ შემთხვევაში
მე ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით, არავითარ შემთხვევაში, არც ერთი წამით, იმის გამო, რომ შეიძლება რაღაცა მასიური ისტერიებით იყოს მოცული მთელი ეს პროცესი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან, არც ერთი საქმე გამოუძებელი არ უნდა დარჩეს. ეს არის სახელმწიფოებრივი ღირსების საკითხი საქართველოსთვის, რომ იმ ტიპის დანაშაულებზე, რაც მაგალითად იგივე ორმა სპეცოპერაციის დროს განხორციელდა, ან იმ ტიპის დანაშაულებზე, რაც მაგალითად სიღნახში ადამიანების მასობრივი დაწეოკების დროს, ქონების ჩამორთმევების დროს განხორციელდა, დაუსჯელობის განცდა არავის არ უნდა დარჩეს, იმიტომ რომ მერე აუცილებლად ყოველთვის ყველას ეკნება რწმენა, რომ არაუშავს და ეპატიებათ. ამიტომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ყველა საქმეზე წერტილი დაისვას და ყველა საქმე იყოს ნათელი მოიფინოს ყველა საქმეს და ბოლოს საგამოძიებო კომისიას რაც შეეხება, მე პარლამენტში ვთქვი იმ დღეს და ეხლაც გავიმეორებ, მე მზად ვარ 2 ოქტომბერს გავაკეთე ეს განცხადება 2012 წლის არჩევნების გამარჯვების შემდეგ. მე მგონია, რომ იმ 2 ოქტომბერს უნდა შეგვექნა ჩვენ დროებით საგამოძიებო კომისია პარლამენტში და პოლიტიკური პასუხი გაგვეცა მათ შორის ყველა იმ საკითხისთვის, რაც ქვეყნის წინაშე იდგა. ეხლაც არ არის დაგვიანებული და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის დრო აუცილებლად დადგება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებები ქალბატონ თინა. ჩვენს შეკითხვებს პასუხობდა უმრავლესობის წევრი თინა ხიდაშელი და